გუშინ არის ეს ორი დღეა იზა დისკოტეკები მიდის და ეგა მე მე საშინელება ხო რა ამაზე მეტი საშინელება რა უნდა იყოს ბონში დაღუპული ბიჭები ხსონის ძე არის თუ რაღაც ორი სამი დღე ესო შევიკავოთ თავი და დღესაც ვერიკავებენ თავ შეკვავენ და მღერიან და ხიარულობენ სამღელათა საქმე აწყობილი აქვს თუ რა უნდა ხედა ასე გამოდის ნამეკამ თუ მდგომარეობაში რა ესე მიდიჭეს აღუკულ ბიჭეს აჩვენენ კატის და ჩვენ დავძოგავენ რომელიმე საქმესახები რომელიმე ბატონობატა გუშინ ხო რვაში გლოვის დღე იყო საქართველოში გამოცხადებული თუმცა გამგეობის წინ ასევე ნაციონალური მოძრაობის შტაბის წინ იმართებოდა დისკოტეკა ხო ამ აზრ კომენტარს გააკეთეთ მე ამის თაობაზე არაფერი არ ვიცი, არანაირი დისკოტეკა მე საკუთარი თვალით არ მინახავს. მე ერთი ვიცი, რომ ორივე როგორც გამგეობაზე, ასევე ნაციონალური მოძრაობის წინ, როგორც პრეზიდენტის განკარგულება იყო, დროშები დაშვებული იყო და ჩვენ ყველანი მიყოფებოდით გარდაცვლილი ჯარისკაცების საფლავებს.